Plasticuri chirurgia, uți dăm ertes sau cu niște seni, am ce mi-a batut, ubralut, silamazis, aro, ce n-am temazeu sau ubralut, plasticuri chirurgia, ți-ți nu șurva, asta n-ar ta drumeliț, s-o să fie gușin ce am oprit, da, sacar. Da, cu ce n-i stomaria. Ca o tanti țină, care bi să silamazis admi, oluaze, să tu cat mat mod, hovne bzero, mi-o mod mi-o atlamaze, bi berger cu sau bri, am studia și tu studia și tu oluaze, med salvat, mai sam zare o lobe și sau brome, hovne, am și să rep. Magra, mai rece, heba, cacep, samaze, nagleba tu sau brome, tu alșim tu ești ce antan sacar tu alăși. Rahte, bam, hriu cacep, tan, rasurt cacep. Da, gada, tama, șeh, la. Rasurt Kaceps, imitor, es khover gavigetro Rasurt Kaleps, amaze Mel Gibson. Khoda gadavadit ekho pirdapir Rasurt Kaceps. Ikneba ikidan gavigot mere Kaleps Rasurt. Jerti mogisalmebit, didi madloba moatsoevistvis da uke meramdeni jer mitsvet am siqvarulisvisas didi madloba Rasurt Kaceps. Კაცები აკეთებენ ყოველთვის თავის საქმეს. ახლა ჩვენ ვცხოვრობთ სამყაროში, სადაც კაცების უპირატესობა აღიარებულია და კაცები არიან ძლიერი სქესის წარმომადგენლები, ქალები არიან სუსტი სქესის წარმომადგენლები. Ვერ ვიტყვით ამას, მაინც და მაინც რომ ქალები, ქალის როლი ისეთი აქტიური გახდა და ემანსიპირებული გახდა ქალი 21 საუკუნეში, რომ აღარ არის ის სუსტი სქესი. Ну, ასე მოაზროვნე კაცი ცოტა. Ვერ ხართ სუსტ სქესად თვლით თავს მეკაცინე? მე გამონაკლის ქალებს მიეკუთვნები ალბათ. ასეთი გამონაკლის ქალები უკვე ძალიან ბევრია. მაინც ლიდერ ქალს, მე შემიძლია ჩემით მიიღო გადაწყვეტილება, არ შევიკითხო. Foarte cert cați. Anu că dați cotileva ra sad mi dați avide, ra mi dați avide, do, cu aperiați mă mulțumim și mi-am dat sad mi dați avide. Se ghi, es marto, ați zis gândam mă uchi de blat, am uitat me argan vehile bi albat, rogorț ceule vrivi cali, romse țarșeule ca dați cotile vis mi heba. Mașin tu care am văzut araris, mă dit tu ca tram denie lideri cați, ram denie lideri cali. Ubrăut es procentul și pardeba, მეტყველებს კი არა ამტკიცებს იმას რომ კაცები მიეკუთვნებით ძლიერი სქესის და რატომ იმიტომ რომ განსხვავება ქალსა და კაცს შორის ტვინში არ არის მაგრამ დამეთანხმეთ რა ნებისმიერი შეყვარებული კაციც რომ იყოს კაცისთვის ყოველთვის მთავარი არის გონება და არალ ტოლვა სტრასტილი რაზუმ კაცისთვის ყოველთვის პირველია რაზუმ ქალისთვის ყოველთვის პირველია სტრასტი ესე ჩემიდან დავიწყებ და ბევრი კაცი ხშირად გადაყოლი აყოლია კი არა გადაყოლია ვნებებს ასე რომ აა ესეც გამონაკლისი აა ესეც არსებობს გამონაკლისი არსებობს ყველა წესიდან ხო რა თქმა უნდა არსებობს ეგეთი კაცები ესეც მაინც დროებითია კარგი ნებებზე გადავედით ისი შეცვლის მოთხოვნით მოგმართავენ ხოლმე მამა კაცები მოგმართავენ იგივე მოთხოვნებით რა მოთხოვნით ხოვნებიდან მიმართავენ ქალები წარმოიდგინეთ დაწყებული მამოპლასტიკიდან ანუ კერდის გადიდება კერდის გადიდება გამოკლებაზე მე მგონი არა ხო და დაპატარავება დაპატარავებაზე ორივეს მოგმართავენ კაცები გადიდება ეს უკვე ტრანსექსუალები ტრანსექსუალები იშვიათად ხდება არ ვიცი საქართველოში არის თუ არა ისინი ტრანსექსუალი არ ვიცი არა არის კი არიან საქართველოში ტრანსექსუალი არის ის ადამიანი რომელიც გამოიცვალა სქესი პასპორტში უწერია უკვე სხვა სქესი და არ აქვს ორგანო იმ საწინ უკვე ის რაც ჰქონდა. ეხლა როგორ გითხრათ, აი რამდენიმე გომოსექსუალი, აბსოლუტად გომო იძახის რომ მე ვარ ტრანსექსუალი, მაგრამ მოდით ეს კაცი რომელსაც უნდა გახდეს ქალი, მაგრამ ქალმა რომ იძახოს ტრანსექსუალმა, მე ვარ კაცი, გაიზარდოს. თუმცა არავის არ უნახავს მათ სასქესო ორგანოები და შესაბამისად ამაზე ვერ ვიმსჯელებს. არ ქონდეს ორგანო мама კაცის ხო იქნება სასაცილო. Როგორი კაცია? ეს კაცი თუ არ აქვს ორგანო. ასევეა სასაცილო ის პასიური გომოსექსუალისტები, რომელიც ეძახიან თავს ტრანსექსუალებს და ამ დროს ატარებენ ორგანო. ესენი არ არიან ტრანსექსუალები, ესენი არიან პასიური გომოსექსუალები. ტრანსექსუალი ნიშნავს სექს გამოცვლას უკვე. საქართველოში ცდილობენ მამაკაცები რომ დამალონ საკუთარი აი ეს სურვილი რაღაც გარეგნობის შეცვლისა. თქვენ მუშაობთ და მოღვაწეობთ რუსეთში საკმაოდ დიდი ქვეყანა საქართველოსთან შედარებით. იქ რა ხდება ამხრივ? Არის თუ არა ეს დამალვის მომენტი და ერიდებათ თუ არა? მაშინ ესეთი სტატისტიკა ესეთია რა ზე მოდის კაცი მალავს თუ არა ეს სხვა ორი შეკითხვაა. კარგი, რას მალავენ კაცები მაშინ ასე ვთქვათ? რას მალავენ საქართველოში და რას მალავენ ანუ შედარებით? საქართველოში კაცები კი არ მალავენ, ხალხიც ვერ ხედავს ერთ ჩვენს უბედურებას. ამბობენ რომ ღიპიანი კაცები, ღიპიანი კაცებიო, მაგრამ ღიპთან ერთად კაც მკერდიც ეზრდება, ხო?
და მე მკერდი ღიპი როგორი ასატანია ხა წარმოიდგინეთ მე კიდე დამატებული მკერდი ხო და კაცები მოდიან იმის რო კერდის დაიპატარაონ კერძა ციპატარაონ დიახ ამას მამოპლასტიკა და ზოგს ჯირკვლებიც უჩდება ეს არის ძირითადად ოჯახის კაცები როგორ გითხრათ ოჯახის კაცები ხა კაც თავის მოთხოვნ რას ითხოვს კაცი და რა უნდა კაც გააჩნია ქალის მიმართ დამოკიდებულებაში როგორ კატეგორიას მიკუთვნება ეს კაცი აა მაინც ქალი არის მთავარი ფაქტორი აქაც არ არის ქალი არა ქალის მოთხოვნა კაცის მიმართ დამიჯერეთ ახლა როგორ არის ქალისთვის მთავარია კაც მოეწონოს მაგრამ კაცის არ არის მთავარი ეხა ერთი კაცი მწერს ფეისბუქის ჩემს ანუ კაცი არ იკეთებს იმიტომ რომ ხალხს მოეწონოს ქალისთვის არაფერს არ გაიკეთებს კაცი თუმცა მარტო საქმისთვის იკეთებს დამიჯერეთ იმიტომ ერთი მწერს თქვენ შეგიძლიათ გამიკეთოთ ოპერაციო რადნაირ მათნი უზნალა ესე ის კი კაც ქალისთვის კი არ იკეთებს საქმისთვის იკეთებს კაც ყოველთვის პირველ ადგილზე აქვს თავის საქმე ალფონსი თავის საქმე აქვს პირველ ადგილზე სუპერმენს თავის საქმე აქვს სუპერმენი უნდა გამო ეს საზოგადოებაში მარტო თავის დონის ქალთან კოლექციონერს თავის საქმე აქვს იმისთვის ხარისხის მნიშვნელობა არა აქვს რაოდენობას აქვს მნიშვნელობა ესეც თავის საქმეა იმიტომ რომ ბავშვობაში ვიღაცა არ როგორ ვთქვა არ დაუკმაყოფილა ეს ამის მერე ყოველი ახალი ქალი მისთვის ახალი გამარჯვება და ნუ ალფონსი სხვა და ეს კატეგორიას გააჩნია კაცის რას მალავს კაცი კაცი უფრო მალავს ახლა ყოველთვის დამალვა იმის რომ ქონდა პლასტიკური ოპერაცია ეს პროვინციალიზმის ერთ-ერთი დამამტკიცებელი ნიშანი ეს არის ჰიჩკოკი ჰიჩკოკი არ არფერდი არასდროს ეს იყო ნუ ამ შემთხვევაში არასდროს არ მალავდა ჰიჩკოკი არასდროს არ წერდა ამაზე რომ იმ დონის იყო. აი კაცი, რისთვის გაიკეთა ამ კაცმა მკერდი? უყურეთ, იგი დაენიზლავა თავის მეგობარს 100000 დოლარზე. 100000 დოლარის გამო გაიკეთა მკერდი, ღირდა ხო? საქმისთვის გაიკეთა, არაფერს მეტი არ გაიკეთა. კობზონი? აი მიკირურგზე მინდოდა მეთქვა, მიკირურგი, რომელიც ახსოვს 80-იანებში ბუმი იყო მოგლეთ ქალბატონებში ძალიან პოპულარული თავისი როლით 9-ნახევარი კვირიდან და სულ რამდენიმე წელში მან მიიღო საშინელი სახე, რაღაც პერიოდი გაქრა ეს პლასტი. აი რა შედეგი შეუძლია მოუტანოს პლასტიკურ ოპერაციას? ამ შემთხვევაში უარყოფითი შედეგი ვთქვათ მსახიობს. თქვენ ჩვენ ვამბობთ ქალები იკეთებენ ოპერაციას რაც და კაცები არა, მაგრამ ცნობილი ფაქტია და ჯერ არავის არ მოხსნია მაიკ ჯექსონის რეკორდი, ის იყო პლასტიკური ქირურგის ყველაზე ცნობილი სახე. და რა შედეგი მიიღო? მიიღო შედეგი დეპრესიები, ამ აი ოჯახის კაცი, ოჯახის სასწრული კაცი, რომელსაც მარტო არა და რუს გავს უფრო ეს. ნუ ახლა ქართველი არ არის, მაგრამ ჩემ გაგებაში ღიპიანი კაცები უფრო საქართველოში. ახლა ვეღარ ვასწრებ. და რუსეთში არ არიან ღიპიანი კაცები? კი არიან, მაგრამ იმდენად არა. ქავტანძისა, ისი ქართული მამაკაცებზე გაბრაზებული ხარ ხარ ქავტანძისა. არა, არ მოგწონთ ქართული მამაკაცი? ანუ როგორია თქვენი სტანდარტი ესეთი? ჩემი სტანდარტი მამაკაცის ყოველთვის ღიპიანი და მკერდიანი არა. არა, რატო ხო არ არის ახლა ყველა ქართული მამაკაცი ღიპიანი? ну кожотваше ეს არა და მართალია მე ეს ფათაშორის სისხლი კი მაქვს არა სისხლი კი მაქვს სხვადასხვა მაგრამ ამ შემთხვევაში არ ვარ ხო ყიპიანი თუ გადა აი გადახედეთ მაგალითად ჩვენ სტუდიაში მამაკაცი მაგალითად ქართველი მასალისტი მამაკაცი რომლისთვისაც უნდა ოჯახის არ თავარია დალიოს ვას ჭამოს მიიტანოს ოჯახში საჭმელი სასმელი და ნუ იმდენად მასალისტია რომ სხვა არაფერი არაწუხებს ნუ უჩდებათ ეს ღიპი და ეს მკერდი და ეს ქართველი ღიპი. კარგი, გადავდოთ თქვენით ცოტა ხანი ღიპი და მკერდი. რისი მოთხოვნით უფრო ხშირად მოგმართავენ მამაკაცები? გახალგაზრდავე, აი ეს მაინტერესებს. გახალგაზრდავების თუ რაიმე შეცვლის უბრალოდ საკუთარ გარეგნობაში? გააჩნია ასაკს 13 წლის მამაკაცი მოდის პირველად უჩდება ალბათ სასიყვარულო. 13 წლის მამაკაცი ხოლმე პირველად უჩდება რაღაც სასიყვარულო და ლაპაოხას და ეს როგორ არის ქართულ? აა, ხურების. ხო, და აი ამ ბავშვია ხო 13 წლის მე ყოველთვის მაგ ისეთ ისა რომ ეს ბავშვი დავაწყარო და ვეუბნები ნუ ნერვიულობ ხე არაფერი არ გეტკინება შენ რას მე ხა გაკეთებს ნემს და უკვე ტკივილი აღარ გექნება და აბა ჩამოთვალოთ რას გრძნობს ადამიანი სითბოს ტემპერატურას ამას და აი ტკივილს რო თქვა ტკივილს და რომ ნუ გამოვიდეს ტკივილს ვეღარ იგზნობ ეს მინდა უთხრა და რომ ვიკითხები რას გრძნობს ადამიანი მეთქი და სიყვარულსო მითხრა კიდევ რა რის დამოკლებაზე ან გაზრდაზე მოგმართავენ? ხა სასქესო ორგანოს დამოკლებაზე და გაზრდაზე მომმართავენ. საქართველოშიც? საქართველოში მე არ მუშაობ სამწუხაროდ. არა, გაგიგიათ ესე ფაქტები. მაგრამ გადიდები ის ან დამოკლების?
Mi ar gămigi ar mușaf, dar rusetci? Rusetci gămigi ar, nu gădi de văzut, sunt prometi procenti, mă gândi, dar mă gândi, da mă clebaze, da mă stinati, o să ti... Ce e nierti, e că mi-e zivart, sam nivart, clinica și zivart, da cam o vartă, da. Un ases linieca, da, este, mă uzemne, și așa da, o să da hot centimetri, nici nici de mala. Și varda, mă uzemne, scoa sa dragă, urmă, și varda, cam o vartă, pus, ai, orașul, cir de voda, da. Pacientii, au tot mă numărul, o să da centimetri organul, mă ac scoa la gamecța, și scoa la vinț, au de gamecța, da, mă uita, tronit, da, i patara, o să scrie organul, pe la naeri, tronit, modian, ca cebi, calebiț, i patara, e bine. Calebici i patara. Să se ulebi. Ca să ke vedi, dimă dlova imis trom mohvedit. Da, zarmatebas kisrobs tkuens da im adamiamsats vins tkuen mogmartaven da surt rom rats ragat sebshi daekhmarot. Iskneba is gazrda da patareba da mokleba tu ase shemdeg. Dimă dlova. Dimă dlova. Da, mesebashi sa informatsia gamashobis trots.